ლონდონის ოლიმპიური თამაშები ისტორიის კუთვნილება გახდა. ქართულმა დელეგაციამ საერთო ჯამში ერთი ოქროს, სამი ვერცხლის და ამდენივე ბრინჯაოს მედლის მოპოვება შეძლო. ოლიმპიელები ლონდონიდან გუშინ საღამოს დაბრუნდნენ თბილისის აეროპორტში, მათ გულშემატკივრები და ოჯახის წევრებმა ემოციური დახვედრა მოუწყეს. საქართველოს ოლიმპიური დელეგაცია ლონდონიდან გუშინ საღამოს დაბრუნდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. სპორტსმენებს უამრავი გულშემატკივარი, ოჯახის წევრები, ვეტერანი სპორტსმენები და ქართული სპორტის ხელმძღვანელები დახვდნენ. ლონდონის არენებზე მოპოვებული ერთი ოქროს და სამ-სამი ვერცხლის და ბრინჯაოს მედლით საქართველო 4 წლეულის უმთავრეს თამაშებში საერთო გუნდური ჩათვლის 39 ადგილზე გავიდა, რაც მისაღებ შედეგად ჩაითვალა. საციხარულო იყო, რომ ძალიან ახალგაზრდა სპორტსმენი გაგვხვდა, ოლიმპიური ჩემპიონი, ძალიან გამოსილი სპორტსმენებისგან რასაც ველოდებოდით, მათ ბრინჯაოს და ვერცხლის მედლებით დაკმაყოფილება არჩიეს სამწუხაროდ ესე გამოდგა. მაგრამ გუნდი ძალიან ახალგაზრდა არის და გაძლევთ პირობას, რომ რიოში ძალიან ძლიერი ოლიმპიური გუნდის შემადგენლობა გეყოლება. ერთადერთი ოქროს მედალი ძიუდოისტმა ლაშა შავდათუაშვილმა მოიპოვა, რომელსაც კომაგებმა განსაკუთრებულად თბილი მიღება მოუწყეს. ოვაციების სხვა მედალოსნებმაც დაიმსახურეს. ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდული შემადგენლობის მქონე საქართველოს წარმომადგენლებს იმედი აქვთ, რომ 4 წლის შემდეგ რიო-დე-ჟანეიროში გასამართ ოლიმპიადაზე საქართველოს დელეგაცია კიდევ უფრო დიდ წარმატებებს მიაღწევს. საქართველოს ყველა შემადგენლობის აბსოლუტურად ვერჩი მიდგას და რა ვინთამი ხმარა ამ წარმატებაში და მეც გადავიდეთ ყველაფერი მე ეს მეცემა ჩემს რო ცოტა უკმაყოფილი ვარ ფინანსში დავობით რა თქმა უნდა გუნდა წვეტაც იყო რა თქმა უნდა ფინანსაგემ უკვე თამაშები ცოტა ძნელი არის და რა ვიცი რა პატარა წარმატებაა ეს დიდი წარმატება არ არის რა თქმა უნდა წარმატება არის